Sandro Gyokhadzes მივესალმები ის ჩვენ სტუდიაშია ზუსტად იმ მაისურით რომელიც გადასცეს ამ აქციაზე. Sandro, დიდი მადლობა მოსვლისთვის და დიდი მადლობა იმ აქტიურობისთვის შენ და ყველა იმ ადამიანს ვინც დგახართ აი ასე უწყვეტად რუსთაველის გამზირზე. მოდი აი ამ ემოციით დავიწყოთ და იმ რეაქციით რაც ჩვენ ნახეთ ახლა კადრებში ორი დღის წინაც და ახლაც კიდევ გავიმეორეთ. აი რა იყო რამდენად მნიშვნელოვანი იყო თქვენთვის აი ასეთი მხარდაჭერის გამოხატულება პირველ რიგში საგარეო საქმეთა მინისტრების მოსვლა რუსთაველის გამზირზე და მე კონკრეტულად აი თქვენი სიმბოლოს აი ასე განსაკუთრებულად აღნიშნა. პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ სტუდიაში მოწვევისთვის. რაც შეეხება თქვენს კითხვას, უდიდესი მუხტის მონტანი იყო ეს ყველაფერი ჩემთვის და ზოგადად იქ დგომინების მერე ადამიანისთვის, რადგან ხშირად იყო ნიჰილიზმი, ხშირად იყო განცდა, რომ თუნდაც რაც ევროპელი ლიდერები ხოლმე ვერბალურ პოზიციას ამჟღავნებდნენ და ხოლმე სიტყვები იყო ის, რასაც ისინი აჟღერებდნენ. თუმცა მიმდინარე მოვლენებმა და ბოლო დღეებში განვითარებული მოვლენება გვანახა, რომ ფიზიკურადაც ჩვენ გვერდით განან, ფიზიკურადაც რუსთაველზე დგანან, იქ სადაც დღეს გადის ჩვენი ქვეყნის ბრძოლისველი, გადის საქართველოს წარსულის, აწყოს და მომავლის დაცვის გზა. განსაკუთრებით ეს არის უდიდესი მოტივაციის მომტანი და იმ ნიჰილიზმის დაძლევაში რაც უკვე ზემოთ აღნიშნე დიდი როლი შემსრულებელია ეს ყველაფერი. ჩემ ემოციებს რაც შეეხება ზოგადად ბოლო ერთი თვის განმავლობაში ალბათ რაც მნიშვნელოვანი პერიოდი იყო ჩემ ცხოვრებაში, იმ რაც სირთულეები იყო, მაგრამ არაფერი არ არის ეს სირთულეები იმასთან შედარებით, რაც საპირწონედ მივიღე იგივე ხალხისგან, თუნდაც და ასე შემდეგ. ზოგადად ის რაღაცა დაჭერა, სიტყვიერი ფიზიკური შეურაცხყოფაც ხოლმე მუხტის და ენერგიის შემატებელი იყო ჩემთვის და არამარტო ჩემთვის, ვიცი რომ თითოეულ დაკავებული ადამიანისთვისაც ესე იყო, როდესაც შენ ხედავ, რომ იბრძვი შენი ქვეყნისთვის და საპირწონედ გიპირისპირდება რუსული რეჟიმი, რომელიც ცდილობს, რომ რაიმენაირად შენი თავისუფლების წყურვილი, თავისუფლების ჟინი მოკლას ფიზიკური დაპირისპირებით, შეუძლებელია, ხვდები რომ შეუძლებელია მათ გამოიმარჯონ და აუცილებლად ისევე როგორც ყველა საგმირო ისტორიის დასასრული არის ხოლმე რომ იმარჯოს ნათელი მხარე, აუცილებლად ესე იქნება და ყველა ჩვენ ყველა ადამიანი ვინც რუსთაველზე ვიდექით, გავართ და ვიდგებით, ვიქნებით ამ ლამაზი საგმირო ზღაპრის ერთ-ერთი რიგით შემოქმედები. აუცილებლად ასე იქნება. სანდრო, მე მინდა რომ აი ეს რაც არის ახლა თქვენს ფოტოზე გამოსახული, აი ეს წუთი მინდა რომ გაიხსენოთ, წუთი რომელიც უკვე იქცა ისტორია და ნამდვილად ჩაიწერება იმ თანამედროვე ისტორიის იმ ფურცლებში, რომელიც იქმნება და იწერება ახლა ჩვენს თვალწინ. აი თქვენ და თემო კოკოსაშვილი ხო ხართ მეგობრები საქართველოს და ევროკავშირის დროშებით სპეცრაზმის პირისპირ. აი მე მინდა რომ აი ეს წუთი აღწეროთ, აი რა ხდებოდა აქ და როგორ იქცა ეს ისტორიულ მომენტად. ამ დროს მე და ჩემი მეგობარი ავედით პარლამენტის უკან, 9 აპრილის ქუჩა უკვე გადაკეტილი იყო, ამიტომ შემოგვიწია გიმნაზიიდან შემოვლა და ამ გზით ავსვლა, რადგან გავიგეთ, რომ სპრეი გაასხეს იქ უკვე სპეცრაზმელებმა და გვინდოდა, რომ ხალხს დავხმარებოდით ფიზიოლოგიურით. ამ დროს მივედით, დავინახეთ, რომ რამდენიმე გოგონას ჰქონდა ეს სპრეი შესხული, დავეცადეთ დავხმარებთ ამ გოგოებს, თუმცა ეს ვერ დაგვაკმაყოფილა, მაგრამ ბრაზი მქონდა ორივეს მეც და ჩემ მეგობარსაც, რომ ხედავდით და გვიწევდა ამის ატანა. მივედით სპეცრაზმელებთან და ადამიანურად უბრალოდ ვცადეთ, რომ გვესაუბრა მათთან, იმის მიუხედავად, რომ ვიცოდით დაახლოებით რა შედეგიც მოყვებოდა. სადღაც ამ ფოტოს გადაღებიდან არ ვიცოდი ამ ფოტოზე რო არ მოგატყუა, სანამ იზოლატორიდან არ გამოვედი. ამ ფოტოს გადაღებამდე დაგაკავეს ხო? აა 5 წუთში დამაკავეს ალბათ ამ ფოტოდან. ამ ფოტოს შესახებ გვიან გავიგე და ამ დროს ვესაუბრებ. ბუდუ ზივძივაძემ რო გააზიარა, მაშინ გაიგეთ თუ როდი. იზოლატორი რო დავტოვე და სასამართლოზე გადმომიყვანეს, როდესაც სასამართლოდან გამოვედი, მაგ დროს გავიგე ამ ფოტოს შესახებ და რომ უკვე გადაქცეული იყო ერთ-ერთ სიმბოლოდ. კი, ჩვენ ვესაუბრებოდით, რომ ბევრს ბავშვს, ბევრ ახალგაზრდას ჰქონდა სურვილი, რომ რაც
ფორმა ეტარებინა პოლიციის, ჯარისკაცის თუ ასე შემდეგ, თუმცა როდესაც ხედავდნენ ისინი, რომ მათი თანამოქალაქეები, სპეცრაზმელები იქნებოდნენ რობოკოპები თუ პოლიციელები, სასტიკად უპირისპირდებოდნენ თავიანთ ქვეყნის შვილებს, უბრალოდ ამ მოცნებას უკლავდნენ ამით ამ ადამიანებს, მათ შორის ერთ-ერთი მეც ვიყავით თუნდაც და როდესაც ეს ყველაფერი გაიგეს, მათგან იყო აგრესია, ხოლო გინება, როდესაც მიიღეს ბრძანება, რომ გაესუფთავებინათ პარლამენტის უკან ტერიტორია, ჩამოხტნენ, მეც აღარ გავიქეცი, რა არ მქონდა სურვილი, რომ გავქცეულიყავდი და წამოვედი ნელა უკან, თუცა გამომეკიდნენ და დამიჭირეს უკნიდან, იყო რაღაც სიტყვიერი შეურაცხყოფა, იყო ფიზიკური შეურაცხყოფაც, თუმცა იმ მომენტში ვერ გზნობ ვერაფერს, ყოველ შემთხვევაში მე ეგრე ვიყავი, ერთადერთი რაც ვიცოდი ზუსტად და ეგ მაძლევდა ძალას, რომ სწორ მხარეს ვიყავით მეც და თითოეული მდგომი ადამიანი და უბრალოდ მორალური უფლებაც არ გვაქვს ამ ქვეყნის შვილებს, რომ რაღაც ფიზიკურმა შეურაცხყოფამ ან სიტყვაერმა შეურაცხყოფამ გაგვაჩეროს მაშ, როდესაც ამ ქვეყნისთვის უამრავ ადამიანს გაუწირია თავიანთი სიცოცხლე და მათ გზას აგრძელებ, შეუძლებელია რაღაც ფიზიკურმა ზიანმა გაგაჩეროს. ნამდვილად, ძალიან დიდი მადლობა სანდრო, მადლობა თქვენ ასეთი მოტივაციისთვის.